გამარჯობა. ამ ვიდეოთი მე აგიხსნით თუ როგორ უნდა გამოიმუშაოთ Facebook ლაიქების მეშვეობით Wind პლატფორმაზე ყოველდღიურად თანხა. შედივართ Earn-ში, აი აქ. ვირჩევთ პირობითად Facebook-ს. ვირჩევთ some tasks, ასე რომ ვთქვათ, დავალებას. რაოდენობა განსაზღვრულია იმის მიხედვით თუ რომელი VIP სტატუსით სარგებლობთ. შემდეგ შევდივართ დავალებებში, აი აქ. და უნდა გავხსნათ თითოეული ისეთი. აი ესე. უნდა მოვიწანოთ ეს ვიდეო. Did she fall in the ocean? Yeah. Oh, she fell because the wave hit her. That used to be a trend, right? და აქ უნდა ავტვერთოთ ჩვენი სკრინი. ბოლოს submit. Confirm. და ასე ვაკეთებთ დანარჩენ ორზეც. ამასაც ავტვერთავთ. დავადასტურებთ. დასრულდა. დღევანდელი დავალებები შესრულებულია.